ეს თასი გარდამავალია ამ თასის გათამაშებაში მიიღო ჩვენი ასოციაციის 6 გუნდმა ფინალში ერთმანეთს შეხვდნენ თბილისის ზესტაფონის მარგვეთი ულოცავ ზესტაფონის მარგვეთს ეს მათი პირველი გამარჯვება ამ თასის ეს არსებითად მნიშვნელოვანი პროექტია ყოველი ამ ფეხბურთელისთვის რომელიც მონაწილეობას ღებულობს ამ გათამაშებაში. ჯანსაღის ხოლობას მიყვებით ამითი და სხვასაც ვანახებთ ჩვენ თუ რა შეგვიძლია ამ ეტაპზე და რისი გაკეთება შეგვიძლია და ასე რომ მიყვებით. ვარდი რა შეგვიძლია.